აი წამოსკდება ისეთი რაღაცა რომ ძალიან ბევრი აი ჯან შვეჩკები და რაღაც მომენტში ნერვი რო უმტყუნებს ხოლმე, აი წამოსკდება ისეთი რაღაცა რომ მაგალითად. აი მაგა ბარში მინახავს რომ შევხვდი რომ სადღაც გართობის სიტუაცია იყო, კლუბში ვარ თუ რაღაც და როგორ ახარ აშვები, აი კარგად ვარ ესე, აი ჩაჩო რაღაცეები და მე რაღაც ერთ ნახევარი საათის შემდეგ მე ჩემს მეგობრებთან რო ვიყავი იქეთ მინახავსო ვიღაცას ბიჭს შეუწუხებია და აი ამ შეწუხების გამო გაიქეთ და წამებში იწვება რა იქო რა, წამოსკდება ხო მოაწובה რა. ეგ ხო იცი ეგრე კრიტიკულ სიტუაციაში ყოველთვის ავლენ შენ ნამდვილ. ყოფილა ეს, ანუ თან ამ ადამიანებთან ბავშვობიდან რო ვიცნობ ეხა ამ ადამიანებს, მართლა რა, აი ულამაზესი გოგონები არიან რა და ყოფილა შემთხვევა რომ თბილისში შევხვედრილა რა და მე რო ბათუმელს ან ესე ბავშვობის მეგობარს მით უმეტეს აჭარელ გოგოს რო ხედავ, აი მე მაწובה ის რომ აჭარულად უნდა დავიწყო ხუმრობა რა, რომ აი იქ აი რა ფერხა გაგო უნდა უთხრა და შესაბამისად ეხა როგორი რაღაცა იცი, აი ისიც ვეღარ ითმეს მე ეხა აჭარელს რო აჭარულად რაღაცა უთხრა, ის სერიოზულს ვეღარ გიჭერს რა, იმასაც რომ შენ ბზარს უჩენ აქედან და ის ტყდება უკვე და აი ყოფილა შემთხვევა რომ ეგრე რომ მისულარ და ეს ჩემი მეგობარი ყოფილა იქ, აი რო მოდის გადასაკოცნელად მოდის შორიდან თვითონ მორბის იმ ქუსლებით და რომ მოდის რამე არ მითხრა აქ ჩემები. აფერ არ იცოდი როჩ. აი ბათუმური. ზუსტად.